მოგესალმებით, მე ქეთი ვარ ოდიშელი. დღეს ვისაუბრებთ ამ კვირის ერთ-ერთ საინტერესო საკითხზე, რომელიც უკავშირდება ჩვენი გონების მართულ პლანეტას, მერკურის და ასევე მეორე საკითხი, მნიშვნელოვანი, რომელიც უკავშირდება ახალმთვარეობას კვირის ბოლოსკენ უკვე. რა შეეხება მერკურის, ეს არის ჩვენი გონების მართული პლანეტა, როგორც აღნიშნეთ და ის ხდება კვირის დასაწყისში რეტროგრადული. მისი რეტროგრადულობა, როგორც ეს უკანმავალი, ოღონდ ეს არის აბსოლუტურად სიმბოლური აღქმა ამ შემთხვევაში. მისი რეტროგრადულობა რა ფონს შექმნის, ვისაუბროთ ძალიან მოკლედ და რა არის რეკომენდებული ამ პერიოდში რომ გააკეთოთ. პირველ რიგში გამორიცხეთ მნიშვნელოვანი საკითხების მოგვარება და წამოწყება 17 თებერვლიდან დაახლოებით მარტის 11-12 რიცხვამდე, რადგან ამ პერიოდში დიდი ალბათობა, რომ ძირითადი თემა უკავშირდებოდეს ძველ საკითხებს, ადრე დაწყებულ საკითხებს, ამიტომ ძალიან კარგი იქნება თუ თქვენ შეუწყობთ ხელს ვარსკვლავებს და ისეთ სიტუაციებს და ისეთ თემებს განაახლებთ, რომელიც წარსულში ვთქვათ არ გამოგივიდათ, რაღაც გარკვეული მოტივების გამო გადადეთ, შეიძლება არ შედგა უბრალოდ. ეცადეთ არ დაგეგმოთ ასევე ამ პერიოდში მგზავრობები, თუ დაგეგმავთ, მაინც გიწევთ, ეცადეთ რომ მაქსიმალურად გააკონტროლოთ ტურისტულ კომპანიებში თქვენი ჯავშანი და ყველა დეტალური ინფორმაცია, რომელიც უკავშირდება თქვენს ფრენას ან უბრალოდ გადაადგილებას. იყავით გზებთან დაკავშირებით თაც ყურადღებით, კარგია ვთქვათ გაიაროთ, განიმტკიცოთ ვთქვათ რაღაც კვალიფიკაციის ასამაღლებელი კურსები ან რაღაც ისეთი, რასც უკვე წარსულში ჰქონდათ დაწყებული, მაგრამ ახალი კურსების დასაწყებად, ახალი საქმეების დასაწყებად, როგორც აღნიშნეთ, პერიოდი არ არის ხელსაყრელი. ასევე აქტუალური შეიძლება იყოს ისეთი საკითხების სამზეოზე გამოსვლა, რომელიც აქამდე რაღაც კულუარულად ხდებოდა, რაღაც წყალქვეშა დინებ ებს კონდა შესაძლო ადგილი და ახლა უკვე ყველაფერი გამოვიდეს სამზეოზე და სააშკარაოზე. შესაძლო აქტუალური იყოს სხვადასხვა მითქმა-მოთქმები, რაღაც იყავით ყურადღებით ასევე ენასთან, სიტყვებთან, აკონტროლეთ თქვენი სიტყვები, იმიტომ რომ შეიძლება გარკვეული სახის რაღაც პრობლემებიც კი მოყვეს სამომავლოდ თქვენს არასწორ ნათქვამ ფრაზებს, თუნდაც სამსახურში ან თუნდაც პირად სასიყვარულო სფეროში. აქტუალური საკითხები ასევე უკავშირდება ყიდვა-გაყიდვის თემას, ბიზნეს. ამ პერიოდში ისე აქტიურად შეგიძლიათ ბოლომდე მიიყვანოთ დაწყებული ვთქვათ გაყიდვებს, რაც უკავშირდება ბოლომდე ამოყიდოთ ის პროდუქცია, რომელიც წარსულში რაღაც ისე წარუმატებლად ან რაღაც რეიტინგი დაეცა ვთქვათ გარკვეულ პროდუქციას. აი ეხლა ზუსტად იმის დროა, რომ წინ წამოწიოთ მსგავსი პროდუქცია და სწორედ ამას მიაქციათ ყურადღება. ფინანსური ოპერაციების დაგეგმვის კუთხითაც არ არის ხელსაყრელი ეს პერიოდი, იქნება ეს კრედიტების აღება, იქნება ეს ფულის სესხება ან გასესხება, ჯობია ეს ყველაფერი უკვე შემდგომ პერიოდში დაგეგმოთ. რაც შეეხება ახალმთვარეობას, ახალი მთვარე გვაქვს, ახალმთვარეობის ღამე გვაქვს ჩვენ 23 თებერვალს, პიკი არის თვითონ 23 რიცხვში უკვე საღამოს, ამიტომ ამ პერიოდს, ან 22 რო ღამდება და ხვდებით 23-ს, აი ამ პერიოდში ძალიან ისეთი მნიშვნელოვანია და კარგი იქნება, სხვა ეფექტი ექნება, თუ გააკეთებთ პატარ-პატარა რიტუალებს, რომელიც უკავშირდება რაღაც გარკვეული შიშებისგან, გარკვეული პრობლემებისგან გათავისუფლებას. მარტივად შეგიძლიათ დაანთოთ სანთელი, გააკეთოთ ვიზუალიზაცია და გაუშვათ ის ადამიანები, სიტუაციები, ესე წარმოსახვით ვიზუალურად თქვენი ცხოვრებიდან, რომელიც ამ ეტაპზე გაბრკოლებენ და გიქმნიან სხვადასხვა პრობლემებს. აი ამდენად მნიშვნელოვანი პერიოდი იწყება, საკმაოდ მიაქციეთ ყურადღება ჩვენს რეკომენდაციებს და თქვენი კვირაც გაცილებით წარმატებული იქნება. გემშვიდობებით, ნახვამდის.